მემარჯვენეების ახალი შეთავაზება ხელისუფლებას ფიქრია ჩიხრაძემ ჟურნალისტებს პარტიის ახალი გეგმა გააცნო რომლის მიხედვით ყურძნის მოსავლიანობა წინასწარ უნდა აღირიცხოს რთველისთვის გამოყოფილი თანხები კი საბაზრო ფასების მიხედვით უნდა დაანგარიშდეს ფიქრია ჩიხრაძე აცხადებს რომ საქართველოში რთველს პოლიტიკური ფასი აქვს რის გამოც მისმა გაერთიანებამ ფასების დარეგულირების ახალი პროექტი მოამზადა ჩვენ თავაზობთ სრულიად მარტივ და უნივერსალურ სქემას, რომლითაც არც ერთი ეს რგოლი წაგებული არ დარჩება. გლეხიც თავის პროდუქციას გაასაღებს კარგად და ნორმალურ ფასს მიიღებს. ღვინის ქარხნებისთვისაც ეს სერიოზული შეღავათი იქნება, იმიტომ რომ წლიდან წლამდე ჩარჩენილ არარეალიზებულ პროდუქციასაც ამ მიმართულებით მოახდენენ ამ პროდუქციის რეალიზებას.